კერძო ტაქსების მძღოლები შიშობენ, რომ სამსახურს დაკარგავენ. მათი ინფორმაციით, ხელისუფლება კერძო ტაქსების გაუქმებასა და ახალი ტაქსების შემოყვანას გეგმავს. ხელისუფლება ამხმებს უარყოფს, თუმცა ქართულ ბაზარზე ახალი სატრანსპორტო კომპანია შემოდის, რომლის გეგმები კავკასიაში ბიზნესის გაფართოებაა. Ლუდვიგ ხანდელიანი 33 წელია ტაქსის მძღოლად მუშაობს. Ამბობს, რომ სხვა ხელობა არ აქვს და ეს პროფესია მისთვის ოჯახის რჩენის ერთადერთი საშუალებაა. თბილისში კერძო ტაქსების შესაძლო გაუქმების შესახებ გავრცელებული ხმების გამო ძალიან ნერვიულობს და ამბობს, რომ ეს მისთვის ტრაგედია იქნება. განვადებით მაქვს აღებული ეს მანქანა და იმიტომაც პრობლემა იმაშია ჩემთვის, რომ მე რო არ ვიმუშაო, არ ვიტაქსაო, ჯერ კიდე 10 თვის ვალი მაქვს ამ მანქანის გადასახადი. ეს რო გადამიკეთოს ეს კლაპანი ამ მუშაობისა, წარმოდგენ არ მაქვს რა უნდა გავაკეთო, რომ ეს ვალი დავფარო. კერძო ტაქსების შესაძლო აკრძალვის შესახებ ინფორმაციას ტაქსის მძღოლებმა რადიოში მოუსმინეს, რის შემდეგ აქციაც გამართეს, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლებიდან მათთან არავინ მისულა. ალბათ გამოჩნდება რამედი გვეწევა. ჩვენ ბევრი ჩვენ კისერზია და გობოლი და უმუშავარი და ისინიც დარჩებიან მშვიდები. პარტია მომავალი საქართველოს ლიდერი გიორგი ლაღიძე ამბობს, რომ ტაქსის მძღოლების ეჭობს საფუძველი ნამდვილად აქვს და აცხადებს, რომ ხელისუფლებას მერიის შულობილი კომპანიების შექმნა აქვს გადაწყვეტილი, რომლებიც კერძო ტაქსებს ახალი ტაქსებით ჩაანაცვლებენ. შემოიყვანენ დედაქალაქში ტაქსებს, ეს იქნება ერთ ფირმაში გაერთიანებული ეს ტაქსები და აიკრძალება ყველა კერძო ტაქსი დედაქალაქში. უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ეს მოხდეს არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდგომ და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 10,000-ობით ადამიანი, რომელიც არის თვით დასაქმებული, დარჩება სამუშაოს გარეშე. გიორგი ლაღიძის თქმით, ხელისუფლება ახლა მხოლოდ იმაზე ფიქრობს, კერძო ტაქსები არჩევნებამდე გააუქმოს თუ არჩევნების შემდეგ. თუმცა ქართულ ბაზარზე უკვე შემოვიდა ავსტრიული სატრანსპორტო კომპანია, რომელთანაც ხელისუფლება ურთიერთ თანამშრომლობაზე შეთანხმდა.